16-7 ქართველმა ბორჯღალოსნებმა რუსეთის ნაკრები კიდევ ერთ პრინციპულ მატჩში დაამარცხეს. საპროტესტო აქცია კიევში საზღვრის უკანონო ბრალდებით დაკავებულების გათავისუფლებას მათი ახლობლები საქართველოს საელჩოსთან ითხოვდნენ. ეს არის ფავარი 6-ზე მე ნათია ტრაპაიძე ვარ. 16-7 საქართველოს მორაგბეთა ნაკრებმა რუსეთი კიდევ ერთ პრინციპულ მატჩში დაამარცხა. სასიამოვნო ტრადიცია გრძელდება ბორჯღალოსნებმა მეტოქე 22-ად დაამარცხეს, აქედან მე-19 ზედიზედ. მატჩის დასრულების შემდეგ ბორჯღალოსნებს რაგბის ევროპის გამარჯვებულის თასიც გადაეცათ. მატჩის მსვლელობასა და საქართველოს ნაკრების გამარჯვებაზე დავით ერაძესთან განვაგრძობთ საუბარს. დავით, პირველი ტაიმის შემდეგ შენ უკმაყოფილო იყავი, რამდენად მოახერხეს მეორე ტაიმში ბორჯღალოსნებმა შენი იმედების გამართლება და ნამდვილი რაგბის ჩვენება? ვერ ვიტყვი რომ ამ თამაშით გულშემატკივარი ძალიან კმაყოფილი დარჩა, თუმცა მართლაც უნდა აღინიშნოს და არ უნდა დაუკარგოთ ის ლელო, რომელიც ვასილ ლობჟანიძემ დადო და მართლაც ერთ-ერთი ულამაზესი ლელო იყო, რომელსაც ნებისმიერი სარაგბო ქვეყნის უძლიერესი სარაგბო ქვეყნის ნაკრები მოაწერდა ხელს. სწორედ ერთი ლელოთი შემოვიფარგლეთ დღეს საქართველოს ნაკრები რუსებთან და შეხვედრის საუკეთესო მოთამაშეც რა თქმა უნდა გახდა აბჟანდაძე, რომელმაც ერთი გარდასახვა და 3 ჯარიმა შეასრულა ზუსტად და სწორედ მისი სიზუსტის წყალობით საქართველოს ნაკრებმა მეტოქე საკმაოდ დაძაბულ შეხვედრაში და შეიძლება ითქვას რომ პირველად უკანასკნელი წლების განმავლობაში მსგავს დაძაბულ შეხვედრა საქართველოს ნაკრებს არ ქონია დაამარცხა რუსეთი და ეს ძალიან კარგი ტრადიცია როგორც ჩვენ თქვი გაგრძელდა რაც შეეხება მეორე ტაიმს შეიძლება ითქვას რომ მაინც კლასით საქართველოს ნაკრები აღემატებოდა რუსეთის ნაკრებს, თუმცა ეს საბოლოო ჯამში მაინც არტოვებს იმ შტაბეჭდილებას, რომ ჩვენ ერთი თავით მაღლა ვიდექით მეტოქეზე, ვინაიდან რუსეთის ნაკრებმა რაღაც მომენტებში და სწორედ ის ერთი ლელოც, რომელზეც მე ვისაუბრე, რუსეთის ნაკრებმა შეძლო ხანძლივი შტურმის შემდეგ დააეღო ჩვენი ჩათვლის მოედანი, რაც დიდი ხანია ამ ნაკრებების დაპირისპირებაში არ მომხდარა, მიუხედავად ამისა, როგორც იტყვიან, გამარჯვებულებს არ ასამართლებენ, თუმცა მე მაინც გავასამართლებ იმ პოზიციას, რაზეც დარჩა რაგბის კავშირის სამწუხაროდ ჩვენ ამ დრომდე ველოდებოდით კომენტარებს, რომელსაც მივაწვდი ჩვენს მაყურებელს, თუმცა მატჩის დასრულებიდან 1 საათის შემდეგაც ჩვენ არ გვაქვს კომენტარები არც ნაკრების მოთამაშეების, არც სამწვრთნელო შტაბის, რათა ჩვენი მაყურებლისთვის შეგვეთავაზებინა თუ როგორ აფასებდნენ ისინი რუსეთთან საკმაოდ რთულ გამარჯვებას. სავარაუდოდ ის უკვე გვიან გავრცელდება და არ ვიცით უკვე ხვალ რამდენად აქტუალური იქნება ეს კომენტარები ჩვენი მაყურებლისთვის. დიდი მადლობა, მთავარი შედეგია და შედეგის მიხედვით საქართველოს ნაკრების მოთამაშეები, ქართველი ბორჯღალოსნები ისევ გამარჯვებულები არიან რუსეთთან. მადლობა, ეს დავით ერაძე იყო. გადავარჩინოთ რიონის ხეობა და არა გიგანტურ ჰესს. ამ დევიზით ნალექის მიუხედავად რიონის ხეობაში მასშტაბური საპროტესტო აქცია გაიმართა. სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ერთი მოთხოვნის გარშემო გაერთიანდნენ. აქციის მონაწილეები ხელისუფლებას თურქულ კომპანიასთან დადებული ხელშეკრულების გაუქმებას და გიგანტური ჰესის მშენებლობის შეწყვეტისკენ მოუწოდებენ. პროტესტის 105 დღეს აქტივისტებმა ადგილზე ის კარავიც გაშალეს, რომელიც პოლიციამ მათ 1 კვირის წინ ძალის გამოყენებით დაუშალა. ირაკლი ვაჩიბერაძე აშუქებს დილიდან რიონის ხეობის მცველების პროტესტს. ირაკლი, რა ახალი განცხადებები გაკეთდა აქციაზე? ნათია, საკმაოდ მასშტაბურ აქციაზე დღეს გაჟღერდა ერთი მთავარი მოთხოვნა. ეს მოთხოვნა არის ის, რომ ზუსტად 2 კვირის ვადაში თურქულმა კომპანია ენკამ უნდა დატოვოს სამშენებლო მოედანი და ასევე უნდა გაიტანოს ის მათი კუთვნილი ტექნიკა. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ თურქული კომპანია ამ მოთხოვნას არ შეასრულებს, აქციები უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს. ისინი ამბობენ, რომ ამის შემდეგ უკვე ინვესტორს აიძულებენ, რომ დატოვონ პერიმეტრი. რამდენიმე დღიანი პაუზის შემდეგ დღეს აქციის მონაწილეებმა ასევე გაშალეს ის კარავი, რომელიც სამართალდამცველებმა ზუსტად 9 დღის წინ ძალის გამოყენებით დაშალეს. აქციის მონაწილეები დღეს უკვე 106 დღეა უწყვეტ და პერმანენტულ აქციებს მართავენ. მათ აქვთ, როგორც უკვე აღნიშნე, ერთადერთი და მთავარი მოთხოვნა. არა შენდეს რიონის ხეობაში 105 მეტრიანი კაშხალი, რომელიც 500 ჰექტარ პერიმეტრს მოიცავს და აღნიშნულ ფართობში ხვდება სახნავ-სათესი მიწები, საცხოვრებელი სახლები და ასევე ტყის მასივი.
მივეცით ორკვირიანი ვადა კომპანიას, რომ დატოვოს რიონის ხეობა და ის ბრძანებულება გაუქმდეს პირებში, რომელიც ხეობის გადაცემას გულისხმობს თურქული კომპანიისთვის. თუ ორ კვირაში ეს ყველაფერი არ შესრულდება, რასაც უკვე ითხოვს ამდენი ადამიანი, დავიწყებთ კიდევ უფრო დიდ შეკრებებს ამ ტერიტორიაზე რეგულარულად და არ გავჩერდებით, მანამ სანამ კომპანია აქედან არ წავს. ცოცხალითებით ხელს არ მოვაწერა არაფერს და თუ მომკლავენ და მომაწერიებენ ეს სხვა რამეა. არც გიგანტური და არც საერთოდ არანაირი გესი, ჩემო კარგებო, იცოდეთ ყველა. ეს ტერიტორია უნდა გაანთავისუფლოს ენკამ და მიყვეს მისი ყველა თანამოძმე. პირადად ჩვენ აქ ვინც ავართ უმრავლესობა შეკრებილი უკან დასახევი გზა არ აქვს რა. არც ეს ვარიანტი, სად უნდა წავიდე, მითხარი. სად უნდა წავიდე? აქ ვარ გაზრდილი, ტვიშელი ვარ, ქუთაისში ვცხოვრობ და მაგიდან გამომდინარე უკან დასახევი გზა არ აქვს. თუ დამხრეტავენ და თუ გამანადგურებენ, თუ არა მეტი მე რა გამაჩერებს მეტი. სანამ საფრთხეებზე ვისაუბრეთ, აქ პირველ რიგში ძალიან საინტერესოა გადაწყვეტილების მიღების პროცესი, თუ როგორ ხდება ეს გადაწყვეტილების მიღება და რა პროცესი უძღოდა ამას წინ. რეალურად, როგორც აღმოჩნდა, ამაზე ჩვენ გავაკეთეთ განცხადება ამ თემაზე, შარშან, ესე იგი, რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში თურმე კომპანიას გარკვეული კვლევები შექონდა სამინისტროში და სამინისტროს ნაცვლად იმისა, რომ ეს კვლევები გამოექვეყნებინა, როგორც ეს მე-17 მუხლით არის განსაზღვრული გარემოზე ზემოქმედების შეფასების კოდექსის თანახმად, ეს კვლევები გამოქვეყნებული არ არის. შესაბამისად, საუბრები, რომ რაღაცა არის ყველაფერი გვაქვს გამოკვლეული, ესა გვაქვს შეფასებული, ისა გვაქვს შეფასებული, სად არის ეს შეფასებები გაკეთებული და რატომ არ ეძლევა დაინტერესებულ მხარეებს ამ დოკუმენტების გაცნობის და შემდგომ საჯარო განხილვის სათანადო ყველა დაინტერესებული მხარის მონაწილეობით საჯარო განხილვის ჩატარება რატომ არ ხდება? მესამე სექტორის დარგისა და სფეროს სპეციალისტების გარემოს დამცველების ოპოზიციისა და სასულიერო პირების მოთხოვნის მიუხედავად თურქულ კომპანიაში ამბობენ, რომ სამუშაოები მაინც გაგრძელდება. დღეს მცირე ინციდენტი მოხდა რიონის ხეობის მიმდებარე პერიმეტრზე. სამართა დამცველებმა ერთ-ერთ ავტომობილში იპოვეს იარაღის მსგავსი ნაკეთობა. სამართა დამცველებმა აღნიშნულ პირებს ეს ხელთნაკეთი იარაღი დროებით ჩამოართვეს. აღნიშნული იარაღი აღნიშნული პირების საკუთრებაში იყო და მას შემდეგ რაც აქცია დასრულდა, პოლიციამ უკვე ამ ადამიანებს მათი კუთვნილი იარაღი დაუბრუნა. ეს ირაკლი ვაჩიბერაძე იყო, მადლობა ირაკლი. ფულადი ჯარიმები რეგულაციების წინააღმდეგ გამოთქმული პროტესტის გამო ბათუმის საქალაქო სასამართლომ დაუმორჩილებლობის მარშზე დაკავებულების სამართალ დარღვევება ცნო. მოსამართლის გადაწყვეტილებით 11 აქტივისტიდან 900 ლარიანი, ორს კი 1500 ლარიანი ჯარიმა დაეკისრა. დაჯარიმებული აქტივისტები სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან. მათი ინფორმაციით, პოლიციელებს პროცესზე არანაირი მტკიცება უბულება არ ჰქონდათ წარდგენილი, რითიც მათი მხრიდან წინააღმდეგობის გაწევის ფაქტს დაადასტურებდნენ. პირიქით, სამოქალაქო აქტივისტები სამართალ დამცავებს ადანაშაულებენ მათ მიმართ ძალადობაში. ჩვენი მტკიცებულებები, როგორც ყოველთვის, მათთვის დაუშვებელია. სამართალდამცავები, რასაც იტყვიან, მათთვის დამაჯერებელია. არანაირი მტკიცებულება არ მოუტანიათ, უბრალოდ მოვიდნენ, ისაუბრეს, მოსამართლემ დაუჯერა, გამოგვიტანეს როგორც ზევიდან უთხრეს, ისეთი განაჩენები. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ყველაფერს ვაპროტესტებთ. რა თქმა უნდა, არ ვემორჩილებით, არ ვიხდით, იქიდან გამომდინარე, რომ უსამართლოდ გაგვაჩერეს, უსამართლოდ დაგვაჯარიმეს. როდესაც მოვიდა პოლიცია და დაგვაკავეს, როდესაც მე გადამიყვანეს პოლიციის ეზოში, იქ იძალადეს ჩემზე სიტყვიერად და შემდეგ ფიზიკურად ერთ-ერთი პოლიციელი მოვიდა და ყელში წამწვდა და მახრჩობდა. შემდეგ რო გაიგეს, რომ ვიყავი ამერიკის მოქალაქე, მაშინ მითხეს, რომ გამიშვებდნენ და გამიშვეს. თავისუფლების კვარტლიდან გამპროტესტებელი ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც პოლიციამ დაარბია და დააკავა სასტიკი მეთოდებით. ძალის გადამეტებას ჰქონდა ადგილი, ჩვენ ყველა კადრი გვაქვს აბსოლუტურად, ვიდეო ლაივები და უპირველესი მოთხოვნა არის ჩვენი. დატოვოს თანამდებობა დაუყოვნებლივ აჭარის კრიმინალური დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ირაკლი ჭედიშვილმა. ქართული სამართალდამცველების მიერ დაკავებული უკრაინის მოქალაქეების გათავისუფლებას ითხოვდნენ დღეს კიევში საქართველოს საელჩოსთან. საზღვრის უკანონო გადაკვეთისთვის ბრალდებულების ახლობლები ამტკიცებენ, რომ უკრაინის მოქალაქეები უსაფუძვლოდ არიან დაკავებულები და ისინი დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდნენ. აქციის მონაწილეების ინფორმაციით მათ შესაბამისი წერილები საქართველოს ხელისუფლებას რამდენჯერმე გაუგზავნეს, თუმცა ამ დრომდე მათთვის პასუხი არავის გაუწია. რა არგუმენტები აქვთ დაკავებულების ახლობლებს, ჟანა აკოფაშვილმა იცის უფრო მეტი ამ თემაზე და ახლა ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს.
დიახ, ფაქტია, რომ საქართველოს მორიგ საერთაშორისო სკანდალს შეეხვევა, რადგანაც ქართულ მხარეს დაკავებული ყავს უკრაინის 2 და საქართველოს 1 მოქალაქე, რომელთა წინააღმდეგაც საქართველოს საგამოძიებო უწყებებს არანაირი მტკიცებულება არ გააჩნიათ. დაკავებულების წინა სასამართლოს ხდომა ბათუმში 10 თებერვალს არის ჩანიშნული, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ დაკავებულების ოჯახის წევრები და ახლობლები უკრაინაში საქართველოს საელჩოსთან მართავენ აქციებს, ანონსებენ მასშტაბურ აქციებსაც და ამბობენ, რომ საქართველოს ხელისუფლება უკრაინასთან საერთოდ არ ატარებს კონსულტაციებს. საუბარია 3 ბრალდებულზე: ვლადიმერ დიეჩენკო, იური ხომიჩი და მიხეილ პატურინი. ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც გასული წლის 27 ნოემბერს თურქეთიდან საქართველოში შემოდიოდნენ და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ისინი ბათუმიდან სარფისკენ მიმავალ ზღვაში დააკავეს. ისინი გაუგებარი მოტივით, როგორც ეს უკვე მოგვიანებით გაირკვა, პროკურატურა პირველივე დღიდან ამტკიცებდა იმას, რომ სამივე დაკავებულს წყობაში ჰქონდა ყველანაირი დოკუმენტი, თუმცა საგამოძიებო უწყებებს ჰქონდათ ეჭვი, რომ დაკავებული მოქალაქეები საქართველოში თურქეთის გავლით საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის შემოყვანას ცდილობდნენ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დაკავებულებიდან ერთ-ერთი მიხეილ პატურინი ის წლების განმავლობაში უკრაინაში ცხოვრობს და მიხეილ სააკაშვილის დაცვის წევრიც იყო. ცხადია, საგამოძიებო უწყებების ეს მოლოდინი არ გამართლა, თუმცა მაყურებელისთვის ალბათ გასაგებია თუ რატომ გააჩერეს კატარღა და კიდევ ვის ნახვას ელოდნენ კატარღაზე სამართალდამცავები. უკვე 2 თვეა ჩემი მეუღლე არ მინახავს. იშვიათად მირეკავდა ხოლმე ციხიდან, თუმცა 1 თვეა რაც სატელეფონო კავშირიც აღარ მაქვს მასთან. ძალიან უნერვიულობ და გთხოვთ დამეხმაროთ, რომ ის მალე დაუბრუნდეს ოჯახს. მას შემდეგ, რაც ჩემი მეუღლე დააკავეს, ის 2 კვირის განმავლობაში შიმშილობდა და აპროტესტებდა მის უკანონო პატიმრობას, თუმცა არც ამან არ გამოიღო შედეგი. ვითხოვთ მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. მას შემდეგ, რაც ჩვენი მოქალაქეები დააკავეს, უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო დიპლომატიური კორპუსით განსაკუთრებულ თვალყურს ადევნებს მოვლენებს და იმედი გვაქვს, რომ სასამართლო პროცესი სამართლიანად ჩაივლის და ჩვენს მოქალაქეებს გაანთავისუფლებენ. რა მიზანი ჰქონდათ ბრალდებულებს? ახლა ეს არის საქმეში არსებული მთავარი კითხვა, რომელზეც გამოძიებას პასუხი აქამდე უნდა გაიცა, თუმცა პასუხი დღემდე არ არის. დანაშაულის მოტივებზე კი საქმის მასალებში საუბარი არ არის. ადვოკატის დაკავებულების ადვოკატები ამბობენ, რომ წარდგენილი ბრალდება არის უსაფუძვლო, სამივე დაკავებულს გამოძიებას საზღვრის უკანონო კვეთას ედავება. სრულიად უკანონოდ იმყოფებიან ჩვენი ნაცვლის խոսք პირები პატიმრობაში. ყველა წინაპირობა არსებობს იმის, რომ სხდომები გაიმართოს ჩვეულებრივ ისე, რომ ეს ადამიანები არ იყვნენ საშუალო ხსოვნის დაწესებულებაში მოთავსებული. საკითხი დგას, დიპლომატიური სკანდალია, ხო? 2 პირი არის მძევლად უკრაინის მოქალაქე ქართულ ციხეში ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლების გარეშე. ამ საკითხის ეს მტკიცებულება უბრალოდ არ არსებობს, იმიტომ რომ ტერიტორიულ წყლებში გავლის უფლება გააჩნია ყველა არასამხედრო მშვიდობიანი გავლის უფლება. ეს ხალხი გააჩერეს ტერიტორიულ წყლებში და უთხრეს, რომ სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდგინეთ. მე ვფიქრობ, რომ ამ საქმეზე ქართული მოსაჯულების სირცხვილისგან თავდახსნის ერთადერთი გზა არის დროულად მოხდეს ამ პირების გათავისუფლება და შემდგომში გამართლება. ბრალდებულების ოჯახის წევრები უკრაინაში საქართველოს საელჩოსთან პროტესტს აგრძელებენ. ბრალდებულების წინა სასამართლოს ხდომა კი ბათუმში 10 თებერვალს იქნება. დიდი მადლობა, ეს ჟანა აკოფაშვილი იყო. უკრაინის შემდეგ COVAX პლატფორმისგან დამოუკიდებლად და უშუალოდ მწარმოებელი კომპანიისგან COVID ვაქცინას ავღანეთი შეიძენს. AstraZeneca-ს ვაქცინის 5,000 დოზა მათ ინდოეთიდან მიიღეს. შედეგად ქვეყანაში ვაქცინაცია უახლოეს დღეებში სარეგისტრაციო პროცედურების დასრულებისთანავე დაიწყება. ჯანდაცვის ექსპერტების ინფორმაციით, საქართველოში მმართველი გუნდი ისევ COVAX პლატფორმის იმედად არის დარჩენილი ეს იმ ფონზე, როცა სხვა ქვეყნების მთავრობები საკუთარი მოსახლეობისთვის საჭირო ვაქცინის მისაღებად მოლაპარაკებებს პირდაპირ მწარმოებელ კომპანიებთან აწარმოებენ. ანალიტიკოსები მთავრობას აქტიური მოლაპარაკებებისკენ და ვაქცინაციის დროული დაწყებისკენ მოუწოდებენ. საოცარია ჩვენი მთავრობის ინერტულობა, როდესაც უკვე ჩვენზე უარეს მდგომარეობაში მყოფი ქვეყნები ეკონომიკურათაც საომარ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნები, იგივე ავღანეთმა დღეს 500,000 დოზა მიიღო მეზობელი ინდოეთისგან AstraZeneca-ს წარმოების დროს. ჩვენ ვართ გაჩერებულები, არ ვიცით არც გრაფიკი რა რაოდენობებს როდის მივიღებთ. ერთადერთი ვიცით, რომ 29,000 ვაქცინა ან 15,000 კაცი სამყოფი შემოვა სადღაც თებერვალში, რაც არის 0.6% მთელი საჭიროების. ვაგვიანებთ
ვაგვიანებთ და კიდევ ერთხელ ვაგვიანებთ. ჩვენც ვართ ერთი ღარიბი ქვეყანა. აი ეს უნდა ვიაროთ, უნდა ვთხოვოთ, უნდა მოვიზიდოთ, სადაც შეგვიძლია. დიპლომატიური კორპუსი უნდა ამუშავდეს უფრო აქტიურად. იმიტომ ჩვენთან ჯერ ძალიან გაურკვეველი სიტუაციაა. რიცხვებს იძახიან სხვადასხვა ავტორიტეტები, ეგრეთ წოდებული სხვადასხვას, რამდენს მივიღებთ, როდის მივიღებთ. ფაქტია ის, რომ ევროპის ყველა ქვეყანამ დაიწყო, აბსოლუტურად ყველა ქვეყანამ, აზერბაიჯანმა დაიწყო, თურქეთზე აღარ ვიძახი, ბრაზილიამ უამრავ ქვეყანას ჩვენთან უბრალოდ პერსპექტივაც არ ჩანს. ეს არის ყველაზე ცუდი. ოკუპანტების უკანონო პატიმრის ზაზა გახელაძის გათავისუფლებას საქართველოს მოქალაქეები დღეს მის მშობლიურ სოფელში ითხოვდნენ. საპროტესტო აქციის მონაწილეები სოფელ ქვემო ჭალაში საქართველოს დროშებითა და ტრანსპარანტებით იყვნენ ჩასული. ისინი ხელისუფლებისგან ქმედითი ნაბიჯების გადადგმას ითხოვენ იმისთვის, რომ 33 წლის მამაკაცი, რომელსაც საოკუპაციო რეჟიმის დე-ფაქტო სასამართლომ 12 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა, ოჯახს დროულად დაუბრუნდეს. 12 წელნახევარი რომ მიუსაჯეს ჩემუდან შეულიშვილს. იმედია ჩემ შვილს ამ წლებს იქ არ გაატარებინებენ და დაგვეხმარება, ვისაც ჩვენი დახმარება შეუძლია. ყველას მსოფლიოს ყველა ორგანიზაცია თუ ყველა ვისაც შეუძლია ჩვენი დახმარება უმორჩილესად დაგვეხმაროთ. რამდენად დაგვიანებულია ეს უკვე არ ვიცი, შეიძლება ახლა უფრო გააქტიურდეს და გადამწყვეტ ფაზაში გადავიდეს. რაც იქნებ დაასრულონ დროულად ჩვენი დამწამებას. ალბათ შავიც ხალხის მხარდაჭერა პირველ რიგში ქუჩაში დგომა მithumetes ამ წვიმიან ამიჩი. ყველას დიდ მადლობას მოვუხდი. ჩემ შვილს დაეხმარნენ. არ ვიცი რა ვთქვა, არ ვიცი. მოუწოდებთ მარიონეტულ ოკუპანტ რეჟიმს, რომ რაც შეიძლება მალე გაანთავისუფლოს ის უკანონო ტყვეობიდან, ასევე მოუწოდებთ ჩვენ ეგრეთ წოდებულ მთავრობას, რომ მიმართოს შესაბამის სამსახურებს, რომ დროზე მოხდეს მისი გადმოცემა ცოცხლად დაუნებლად და ასევე ის, რასაც დღეს ჩვენი მთავრობა ეგრეთ წოდებული არ აღიარებს, აი ეს მართულხლართი, რაც არის ოკუპაციის სიმბოლო, უკანონო ოკუპაციის და ბორდერიზაციის სიმბოლო, ეს აღიარა სტრასბურგმა. სოლიდარობა გამოუცხადეთ პირველ რიგში ბატონ ზაზა გახელაძის და შემდეგ მთავარი მესიჯი დღევანდელი არის რუსეთი არის ოკუპანტი და დღევანდელ ხელისუფლებას ეგრეთ წოდებულს ის ვალდებულია მოუწოდებთ, რომ სასწრაფოდ დაინტერესდეს ამ ყველაფრით და ძალიან მკაცრი რეაგირება მოხდეს როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე საქართველოს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი. 43 წლის გურამ ახალაიას მკვლელობაში ბრალდებულ სასამართლომ აღკვეთღონიზიებად პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლემ არ გაიზიარა დაცვის შუამდგომლობა ბრალდებულ შალვა შალიკაშვილის 30,000 ლარიანი გირაოს საანცვლოდ გათავისუფლების შესახებ. ადვოკატის განცხადებით გადაწყვეტილება უკანონოა, რადგან საქმეში მისი დაცვის ქვეშ მყოფის წინააღმდეგ მტკიცებულება არ არსებობს. პოლიციამ შალვა შალიკაშვილი 4 თებერვალს დააკავა მას გამოძიება ფოთში. მომსახურების სააგენტოსთან გურამ ახალაიას ჩაცხრილას ეტავება. ეს საკითხი გადაწყვიტა ბრალდების მხარის სასარგებლოდ, ისე რომ აბსოლუტური იგნორირება მოახდინა იმ უმნიშვნელოვანეს გარემოებაზე, რომ სისხლის სამართლის საქმეში არ არსებობს ვიმეორებთ კატეგორიულად არც ერთი პირდაპირი მტკიცებულება. ბატონი პროკურორი, როდესაც მას დაცვამ წაუყენა მოთხოვნა, ბატონ პროკურორს დაესახელებინა კონკრეტული პირდაპირი ღირებულების მქონე მტკიცებულება, მან თქვა, რომ ასეთი მტკიცებულებები ამჟამად არ გააჩნიათ და გამოძიების პროცესში იქნება მოპოვებული. სამომავლო მტკიცებულებებზე, სავარაუდო მტკიცებულებებზე დაყრდნობით მოსამართლემ შესაძლებლად მიიჩნია ადამიანის დაპატიმრება. ორი მამაკაცი დაჭრეს რუსთავში. თვითმხილველების ინფორმაციით 4 პირს შორის დაწყებული სიტყვიერი კამათი ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა, რა დროსაც ცივი იარაღით დაზიანებები 2-მა მიიღო. დაჭრილებიდან ერთი საავადმყოფოშია გადაყვანილი, მეორე კი შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაპირისპირების მონაწილეები ამ დრომდე იდენტიფიცირებულები არ არიან. ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ. გაგაიგეთ რა მოხდა? რა ბავშვი დაჭრება მე რა ვიყავს ყველაფერი. წინ უძღვა და დაპირისპირება სიტყვიერიო თუ არ ვიცი რა არაფერი რა მაგალითად ბედინავდა ბავშვი მაგალითად მაიხადა და პაპა რა ამბავიაო და ჩამოდი მეგაო მე რა ვიყავ არაფერი არ დამინახნე არაფერი არ ვიცი რა გიცხრაკი ადგილიდან გაიქცნენ როგორ არ ვიცი მე არ დამინახე და რა გიცხრა გაიქცნენ თუ იქნება კაცარიან მე რა ვიყავ რა გიცხრა რა მოხდა როგორ
იდენტიფიცირებულები არიან პიროვნებები. ამ დრომდე დაუდგენელია 45 წლამდე მამაკაცის დაღუპვის მიზეზი. ის მეზობლებმა საკუთარ სახლში გარდაცვლილი გვიან ღამით ნახეს. შემთხვევა ცხვარი ჭამიაში მოხდა. ადგილობრივების ინფორმაციით მამაკაც დაზიანებებით ცივი იარაღით ჰქონდა მიყენებული. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს. ბიჭს არავისთვის არაფერი არ უწყენინებია, აქ დაიბადა, აქ გაიზარდა. ამ ხნის ქალი ვარ და მე მაგათი ცუდი არ გამიგია. არავისთან ზედმეტი არავისთვის არ უთქვია. ელიაქვს გამოფხაჭნილიო თქვენს პირველად იყვნენ თუ მეორეჯერ აღარ ვიცი. ყარაულად მუშაობდა სადღაც 7-8 თვის უკან იქ ცხარიჭამიაში და მე უკვე სახში იყო. ავანტყოფი იყო თვითონაც რა სვამდა ხშირად. ნაცლობის რიტუალი თუ ძალადობა არასრულწლოვანზე სოციალურ ქსელში გავრცელებულმა ვიდეომ, სადაც მამა დავით მექვაბიშვილის მიერ მოზარდის ნაცლობის რიტუალია ასახული, საზოგადოების აღშფოთება გამოიწვია. კადრში ჩანს, რომ სასულიერო პირი არასრულწლოვანს წმინდა წყალში თავს ძალის გამოყენებით აყოფინებს. თეოლოგი ბასილ კობახიძე მამა დავითს ამის გამო საჯაროდ აკრიტიკებს. დავით სასულიერო პირი კი მისი საქციელის ახსნას საკუთარი არგუმენტებით ცდილობს. ჩვენს გაიზულებს აი ეს რწმენა რომ ბავშვი მოვანათლოთ, რომელსაც რა თქმა უნდა საეკლესიო სარჩული აქვს და ჩვენც იგივე გავაკეთეთ უბრალოდ. ჩემი თავი არც მე არ მომეწონა, იმიტომ რომ აქცენტი კეთდებოდა ჩემი პირის გაღებაზე და რომ მე ძალით ვნათლავდი ბავშვს, მაგრამ აქცენტი კეთდებოდა ბავშვის მონათვლას და აი იმ ფორმულაზე, რომელიც აუცილებლად უნდა შესრულდეს ბავშვის მონათვლისთვის ყოვლადწმინდა სამების სახელით და თუ სამჯერ არ ჩაყო თავი ბავშვმა თუ ნათლავში სრული შთაფლით, მაშინ ნათლობა არ ითვლება აღსრულებულად. ეს კაცი არის არაადეკვატური, კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ თავის სიბნელეში და ამ პარტავნებაში ჩვენი სამღვდელოება უკვე გავიდა კეთილისა და ბოროტის იქით. ბავშვი უნდა მომეტეხა, იმიტომ რომ ძლიერი იყო, დამოზდილი იყო, შვილი რო ყოფილიყო, პირდაპირ ჩავაყუდე. ისე დაზაფრეს მრევლი, ისე დააზომბირეს, რომ მათ რო გააკრიტიკონ მღვდელი, გონიათ რომ ღმერთი დაჟის. სასმელი წყლის პრობლემა გორის მუნიციპალიტეტში, რამაც ხალხი ქუჩაში გამოიყვანა. ამ წუთებში ვარიანის მეურნეობაში მოსახლეობა საპროტესტო აქციას მართავს. ადგილზე იმყოფება მთავარის კორესპონდენტი გიორგი ახალკაცი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერთდება და ადგილობრივების პრეტენზიებს გაგვაცნობს. დიახნათ, ჩვენ ვიმყოფებით გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარიანის მეურნეობაში, სადაც ადგილობრივი მცხოვრებლები სასმელი წყლის მოთხოვნით არიან შეკრებილები. ჩვენ მათ პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით. ლია კობერიძე, ერთ-ერთი ადგილობრივი იმყოფება. ჩვენთან ერთად მოგესალმებით, ქალბატონო ლია, რა არის თქვენი მოთხოვნა და რამდენი ხანია რაც არ გაქვთ სასმელი წყალი? ჩვენი მოთხოვნა არისო დროულად მიხედონ ამ წყალს და მოამარაგონ სოფელი. იმიტომ მართალია მთელი ზაფხული აკეთებდნენ იმ ბაკებს. როდის მოახერხეს რომ ჩაერთოთ ეს ბაკები, დააერთეს ზედ, მერე ჩართეს, ისე გამოუშვეს წყალი, ხალხი არც გაუფრთხილებიათ, საცაერთი ნაგავი იყო, ხავსი იყო, ყველაფერი მოდიოდა კრანებში, მერე იყვნენ ამოსულებით, რომ აქ თხრიდნენ, შეცვალეს ისმილები, ერთი დღე გამოვიდა წყალი, მერე საერთოდ შეწყდა. რამდენი ხანია რაც არ გაქვთ წყალი? ორ კვირაზე მეტი იქნება, უფრო მეტიც. და დღეს მე დავრეკე ქვემოთუბანში დავრეკე, მაინტერესებდა რომ რაღაცა იყავით მოწვეულები, ამოსულიყვნენ იქიდან მითხრეს რომ ჟურნალისტებიო, ვინ გამოიძახეთო, რატომ გინდოდათო რომ ჟურნალისტების ყურამდე რათ მივიდა. ხელისუფლების წარმომადგენლებმა გითხრეს? არა, ქვემოთუბანში მაცხოვრებელი არის ის პიროვნება, ვინც მითხრა მე. იმათაც არ აქვს. კარგი, სხვა ადგილობრივებსაც გავესაუბრებით, რომლებიც ჩვენთან ერთად იმყოფებიან. რა მდგომარეობაში გიწევთ ცხოვრება? საიდან სხვა გითხრა ჩვენი ბაბი, ეს ვართ გაჭირვებულები. ხალხსა ზოგადად 5-სული, 6-სული საქონელი ყავს. დილა შუათვისა საღამოს, აბა როგორია თითოედრის ძიდვაი, ვიღაცი მეზობლის ჭიდანი. ყოველთვის არ გაგატანს იმატოსა დენი უნდა. ის უნდა რა მოიყოს, თუ კაი გასაკეთებელია, მეც გავაკეთო ის ამანაც. ძალიან უყურადღებობა არის ეს სოფელი, თუ სოფელია არ იცის არავინ. რამდენ ოჯახს აწუხებს ეს პრობლემა? სოფელს აწუხებს ეს მდგომარეობა. მთელ სოფელს არა გვაქვს გრამი წყალი არა გვაქვს. მიმართეთ დახმარების თხოვნით ადგილობრივ მუნიციპალიტეტს. კი, გითხრეს ამოვლინდა გააკეთებენ, დღემდე წესია. ბევრჯერ დავრეკეთ, მაგრამ დღეს მოსულან არა, რავი, ეხლა იქნება, არ იქნება ღმერთმა იცის. ნათია, ასეთი მდგომარეობა არის სოფელ ვარიანის მეურნეობაში. აქვე გეტყვით, რომ მას შემდეგ რაც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები
წარმომადგენლებმა შეიტყვეს, რომ სოფელში ჩამოდიოდა პრობლემის გასაშუქებლად მთავარი არხი, აქ გამოჩნდნენ წყალმომარაგების კომპანიის წარმომადგენლები, რომლებიც სამუშაოებს აწარმოებენ. ვიმედოვნებთ, რომ პრობლემა ამ სოფლის მოსახლეობას უახლოეს მომავალში მოუგვარდება. ვარიანის მეურნეობის მოსახლეობის პრობლემები გიორგი ახალკაცმა გაგვაცნო. მადლობა გიორგი. ქართული ოცნება ბიზნეს ეკოლოგიური კატასტროფის ადგილზე ავითარებს. ყვარელში ეგრეთ წოდებული კუდიგორას მთაზე თვეზე მეტია ტყის მასივს უმოწყალოდ ანადგურებენ. არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობი, რომელიც 2019 წლამდე სახელმწიფო საკუთრებაში იყო და ტყის ფონდს ეკუთვნოდა, ქართულ ოცნებასთან დაახლოებულ ბიზნესმენს სარესტორნო ბიზნესისთვის გადაეცა. ახლა ადგილზე ექსკავატორები მუშაობენ და რესტორნამდე მისასვლელი გზა გაყავთ, რის გამოც იჭრება ხეები, მთიდან წამოსული ნაშალი და კლდის ნამსხვრევები კი ტყის მასივს ანადგურებს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლებამ ტერიტორია ბიზნესმენს წინა საარჩევნოდ გაწეული დახმარების სანაცვლოდ გადასცა. დღეს რაც აქ ხდება, ეს არის არა მავნებლობა, ეს არის დანაშაული პირდაპირ. აქ არის ისტორიული ძეგლები, რომელსაც გარშემო აი ესე შემოუთხარეს, გადმოყარეს მთელი ეს ნაშალი, გაანადგურეს ბუნება, ხეთხის მასივი გაანადგურეს და ეს კეთდება ერთადერთი ადამიანისთვის. ეს არის ვანო ლომიძე, სოფელი ახალსოფლის მკვიდრი, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქართულმა ოცნება რამენაირად შეინარჩუნოს ხელისუფლება. ეხლა ხელისუფლება, იმიტომ რომ მათი ინტერესებიც არის და ხელისუფლების ჩინოვნიკების ინტერესებიც არის ჩადებული, ეხლა უკვე ხელისუფლება აი ესე უკეთებს გზას აი ამ კონკრეტულ ერთ Y ბიზნესმენს, თუ ამას ბიზნესმენი ქია, რომელიც არის ჩვეულებრივად ქართული ოცნების აქტივისტი. სულელია ვინც შემოგაწოდა ეგ ინფორმაცია. მე ფეხებზე მკიდია, პირდაპირ გეუბნები ქართული ოცნებას და ის. მეორეც, მე ვარ ბიზნესმენი, ვაკეთებ საქმეს. ჩემთვის პოლიტიკა არ არსებობს, ჩილო. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ძიმითში მცხოვრები ლევან გოგუაძე ადგილობრივ ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით შევიწროვებაში ადანაშაულებს. ის ამტკიცებს, რომ სოფელში სანიაღვრე არხების სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდა, თუმცა მისი სახლი გამონაკლისი აღმოჩნდა. ძიმითის მკვიდრი მიიჩნევს, რომ მას განსხვავებული აზრის გამო სჯიან. ადგილობრივი ოპოზიცია შერჩევით სამართალზე საუბრობს და ამბობს, რომ ექიმის მსგავსად გურიაში ბევრ მოქალაქეს ექცევიან. ასე. ეს ინფრასტრუქტურული პროექტი დამთავრდა 5 თუ 6 თვის უკან. რამოდენიმეჯერ მიმართე, რომ გათავისუფლებული იყო ეს სანიაღვრე არხი. ჩვეულებრივად მებადება ეჭვი, რომ რატო ხდება ეს ჩემი ეზოს გასწვრივ ესეთი რაღაცა. ვფიქრობ, რომ აი როგორც თქვა, ძირითადი ოპოზიციური ოპოზიციის წარმომადგენელს მცემენ პატივს. ყველგან გაწმენდილია, არის დარჩენილი მხოლოდ ჩემთან. ხშირად ხდება ხოლმე ავარიები, არც ერთი მანიშნებელი არ არის. სამწუხაროდ ადგილობრივ ხელისუფლებას აღმოაჩნდა დაბიო დამოკიდებულება და იმ ოჯახებს და იმ ადამიანებს, რომლებიც არიან განსხვავებული შეხედულების მქონე ადამიანები და რომლებიც არ იზიარებენ არც მართველი გუნდის და არც ადგილობრივი ხელისუფლების პოზიციებს, იქ უბრალოდ დატოვეს ნაგავი და ჩვეულებრივად გააგრძელეს მუშაობა მიუხედავად იმისა, რომ ამ ყველაფერში თანხა არის, ბიუჯეტიდან ფული არის გამოყოფილი, იქ სადაც აწყობთ კარგად აქვს გაკეთებული და სადაც არ აწყობდა, სადაც ფიქრობენ, რომ ადამიანები უნდა ამ ფორმით დასაჯონ, ნაგავი მიიტანეს და დაყარეს. სავარაუდო კორუფცია და ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ბიზნესმენისთვის შექმნილი განსაკუთრებული პირობები. სპორტის ყოფილი მინისტრის ტარიელ ხეჩიკაშვილის კომპანიამ საჯარო რეესტრისთვის ავტომობილები ყოველგვარი ტენდერის გარეშე შეიძინა. საუბარი არ 825,000 ლარის ღირებულების 11 ავტომობილზე. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ტარიელ ხეჩიკაშვილი და მასთან დაახლოებული კომპანიები არიან პრივილეგირებულ მდგომარეობაში. ხო, ანუ ტენდერის გარეშე ღებულობენ ხელშეკრულებას. ეს არის ზღვაში წვეთი, რაც ახლა მიიღო ამ ადამიანს საბოლოო ჯამში ბიუჯეტიდან და მის კომპანიას წაღებული აქვს 50 მილიონ ლარზე უფრო მეტი ქართული ოცნების პირობებში. სახეზე გვაქვს პოლიტიკური კორუფცია, ეს კაც თანამდებობაზე არ არის და განაგრძობს ბიუჯეტის ძარცვას. შესაბამისად, ყველა ხელშეკრულება, რომელიც მისი მინისტრობის დროს მასთან აფილირებულ კომპანიებს, მის კომპანიებს გაუფორმდა და დღეს ეს კონკრეტული ხელშეკრულებაც დადგება, ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნის ქვეშ მარტივი რამის გამო. ხომ არ იყენებდა საკუთარ თანამდებობას თავის დროზე ბოროტად, საჯარო რეესტრის ეროვნულ
ეროვნულმა სააგენტომ ხელშეკრულება გააფორმა ამ 11 ავტომობილის ყიდვაზე კავკასუს მოტორსთან, რომელსაც ასევე ფლობს ბატონი ტარიელ ხეჩიკაშვილი, ესე იგი ქართული ოცნების ყოფილი მინისტრი და მასთან ერთად რუსეთის ფედერაციის მოქალაქე და რუსული კომპანია. ეს არის ვალად აღებული თანხა, რომელიც უნდა გადაიხადონ თაობებმა და სწორედ ამ ვალად აღებული ფულით საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ იყიდა ოცნების ყოფილი მინისტრის კომპანიისგან და რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებისაგან 11 ავტომობილი, რაშიც ჩვენ თითოეულმა ჩვენგანმა ჯამში გადავიხადეთ 825,000 ლარი. ფარული დანიშნებით CSKO-ში საარჩევნო ადმინისტრაცია ქვემდომ კომისიებს ისევ გაუმჭირვალედ აკომპლექტებს. 62 საოლქო კომისიაში უკვე დანიშნეს მუდმივმოქმედი წევრები, თუმცა ისე რომ ინფორმაცია საჯაროდ არ განთავსებიათ. ახლად არჩეული 62 წევრიდან უმეტესობა საოლქო კომისიაში უკვე მუშაობდა. ოპოზიციაში დარწმუნებულები არიან, რომ ქვემდგომ კომისიებს საარჩევნო ადმინისტრაციაში საპარლამენტო არჩევნების გაყალბება დაუფასეს და წევრების უმეტესობას სამუშაოვა და 5 წლით სწორედ ამიტომ ხანგრძლივეს. ქალბატონ ჟვანიას და ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელობით 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები გაყალბდა. ახლა ისინი ცდილობენ, რომ საარჩევნო ადმინისტრაციაში კვლავ ქართული ოცნების აქტივისტები დაასაქმონ და პრაქტიკულად გაუმჭრვალედ და ფარულად მოახდინეს 62 საარჩევნო ოლქში ამ ადამიანების დანიშვნა. ეს პროცესი ბუნებრივი ასე დიდხანს ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ პოლიტიკური პროცესი მოითხოვს ამ ქვეყანაში ნორმალური საარჩევნო ადმინისტრაციის შექმნას და არჩევნების ხალხისთვის დაბრუნებას. ამიტომ ოპოზიციის მთავარი ამოცანა უახლოეს პერიოდში იქნება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების თარიღის დანიშვნის მოთხოვნაში გულისხმობ ოპოზიციას, რომელიც წარმოადგენს ჩვენი თანამოქალაქეების უმრავლესობის ნებას. ჩვენ მოთხოვნაში ცალსახად არის ნათქვამი, რომ ჩვენ არ მხოლოდ ვადამდელი არჩევნები გსურს, არამედ ჩვენ გსურს, რომ ეს არჩევნები ჩატარდეს სრულად სხვა პრინციპით დაკომპლექტებული ადმინისტრაციის მიერ, გამჭვირვალე პრინციპით დაკომპლექტებული საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ, რომელს თითოეული წევრი იქნება მაღალი რეპუტაციის და დასაბუთებული იქნება თუ რატომ არის ესა თუ ეს ადამიანი საარჩევნო ადმინისტრაციაში არჩეული. მუდმივად ხდება ქართული ოცნებისათვის ერთგული, ფაქტობრივად პარტიული კადრები დაკომპლექტება როგორც საოლქო საარჩევნო კომისიების, ისე მერე ქვედა დონეზე. იგივე ხალხი დარჩა ფაქტობრივად, რომელმაც საშინლად ჩაატარა ბოლო არჩევნები თუნდაც, მათ შორის არიან ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ნათელ მირონი, არიან ადამიანები, რომლებმაც გამოიჩინეს ბჭყალებში თავი იმითი, რომ აბსოლუტურად არაობიექტურები იყვნენ საარჩევნო პროცესში. ქართული ოცნება ერთი მხრივ გვეპატიჟება პარლამენტში და ვითომ მზად არის მეხუთე რაუნდისთვის, მაგრამ მეორე მხრივ აგრძელებს თავის მავნე მოქმედებებს და თავისი მიკერძოებული გადაწყვეტილებებით და წუთიერი ვითომ გამარჯვებით საბოლოო ჯამში აზარალებს მომავალს, საზოგადოების მომავალს. კიდევ ერთი მტკიცებულებაა CSKO-ს ეს გაუმჭვირვალე გადაწყვეტილება იმისა, რომ ქართული ოცნების სიტყვა და საქმე ძალიან დაშორებულია ერთმანეთისაგან, ამიტომაც არის, რომ სანდოობა მისი სიტყვისა საზოგადოებას აღარ აქვს. ამიტომაც არის ის დაუმორჩილებლობა, რომელიც აგერ გუშინაც დაიწყო. ამ ადამიანებს აბსოლუტურად ესე ვთქვათ დისკომფორტი არ შექმნიათ, გარდა იმ წევრებისა, რომლებიც ოპოზიციის წარმომადგენლები იყვნენ, იმ უპრეცედენტო მოსყიდვაზე, გაყალბებაზე, ესე ვთქვათ და манипуляციებზე, რომელმაც განაპირობა კიდეც ის პოლიტიკური კრიზისი და ერთპარტიული პარლამენტი, რომელიც არის. ამ ადამიანებს თავისი ესე ვთქვათ დაუფასდათ ბიძინა ივანიშვილის მხრიდან არა მარტო ბიუჯეტიდან იღებენ ისინი უზარმაზარ თანხებს, არამედ ბუნებრივია ისინი სერიოზული, ესე ვთქვათ, დაინტერესების მქონე ადამიანები არიან და იღებენ კონკრეტულ, ესე ვთქვათ, ანაზღაურებას და ბონუსებს იმის გამო, რომ ყველაფერზე თვალებს უჭავენ. ასეთი იყო მთავარი ახალი ამბები ამ დროისთვის, მეგებს და ვერც ნახავს.